Pirul rîchi mai interesează uachloes momoși razgegmat, dar odată ce scădau letuali, arasul solanta marsajul ebis codex standa ca și rebit, gargoli, samușeobi, mengoni, ucoeda, srule boli. Apto, ai raz, nici n-au ses, mocletro, vasnatam. Diah, ai quenset, și mezleva, pirul otis, și s-a zăvobat, coada, s-a zăvobat, sutharum, etli animușa obișemdec, marsajul, arasul solanta marsajul ebis, anrogot, mocletro, zahitrom, pașta codex. Codexis texte mușaoba da sruda, șeikmez codexi romelit sakartvelos arkhonia dremde, da esem sahureba imas rom izbaușoebi, arasrulzlovnebi, romlebit muhtebian kanontan konfliktshi ertdhes, hteba eset. Როდესაც პრევენცია არ ამართლებს ან ახსნა განათლება არ არის თქვა თავის დონეზე. ასეთ შემთხვევებში ჩვენ ეს ბავშვები კი არ ესე თქვა მივუშვათ და იმ მოსამართლეების, იმ პროკურორების, იმ პოლიციელების ხელში კი არ ჩავაგდოთ, ვინც დიდების საქმეებს იხილავს, არამედ საქართველოს ყავდეს ბავშვთა სპეციალიზებული გამომძიებელი პროკურორი მოსამართლე. პროკურატურაში სხვათა შორის რაც არ უნდა ბევრი რამ იყოს იქ გამოსასწორებელი და რეფორმაც სწორედ ამას ემსახურება, აი ეს კომპონენტი მათ დასასახელოდ უნდა ითქვას, რომ უკვე ყავთ მათ დე ფაქტო, ფაქტობრივად არსებობენ ყველა რაიონულ პროკურატურაში ერთი პროკურორი მაინც, რომელიც სპეციალიზებულია უკვე მანამ სანამ კონდექსი. Და შესაბამისი კვალიფიკაცია გააჩნია მისი, რომ გადიან მუდმივ ტრენინგებს, იმიტომ რომ ბავშვთან ურთიერთობა მითუმეტეს, რომელიც კონფლიქტში შევიდა კანონთან, სხვა რამე აბსოლუტურად, ამას ფსიქოლოგის დახმარება ჭირდება, სოციალური სამუშაო ჭირდება და სოცმუშაკის ჩართვა და პროკურორის სპეციალური ცოდნა და უნარჩვები. ასეთი პროკურორები ჩვენ ყავს, მიხარია, რომ ბევრი მათგანი ქალია, განსაკუთრებით თბილისში, და მოსამართლეები, ახლა მოსამართლეები, როცა ვთქვათ, ამბობენ, რომ არაფერი აქვს ჭირდება, ამიტომ ფუსმა ასე უთხრა, ეს შეიცვლება იმედი მაქვს მარტიდან და იქაც ჩვენ შეიძლება ტრენინგების ჩატარებას იმისთვის, რომ ბავშვებს ყავდეთ სპეციალიზებული მოსამართლე და ის არ მოხდეს აღარასოდეს საქართველოში, რაც დაემართა განსაყუფარაძეს, იმიტომ რომ მას შეხვდა აბსოლუტურად ასე ვთქვათ მომზადებელი მოსამართლე, რომელსაც არ სურდა გაეგო ბავშვმა ჩაიდინა თუ არა მკვლელობის მცდელობა. ამიტომ ეს დასრულდა, იმედია რომ ყველას, ვისაც ეს ბავშვთა უფლებები აინტერესებს, გაუხარდება. ჩვენ ვიწყებთ მომავალი კვირიდან საჯარო დისკუსიის გახსნას სისხლის სამართლის უწყებათა შორის სხდომის გაფართოებული სხდომა გვაქვს მოწვეული და შემდეგ ჩვენ მიემგზავრებით ჟენევაში სამიტზე, სადაც ყველა ის ქვეყანა იკრიბება, ვინც ბავშვთა უფლებებს სწორედ ამ გზით იცავს სისხლის სამართლის პროცესში და აქვთ სპეციალიზებული კორპუსი მოსამართლეების და პროკურორების და იქ გვექნება პირველად პრაქტიკულად რაღაცა საამაყო თუ სატრაბა, ხო, რომელიც აქამდე არ ქონდა და გაზაფხულზე უკვე პარლამენტი შეუდგება ამის განხილვას.